Kartabnis municipaliteetis projekti Shemoyere Sakartvelo dasrulda. Dauzgaris tabejdilebebi da tavgadasavlebi. Ase apaseben zarmatebuli akhalgazrdebi projekts, romelits municipaliteetis svadasva soplebis akhalgazrdebis sakutari kveqnis gatsnobisa da akhali megobrebis shezenis shesadzleblobas atslevs. Nakhet chveni siujete. Netia Oniani uko mesamet zelia projektshi aktivurat monatsiliobs. Imisatvis rom sakartvelo shemoevlo mteli tslis ganmavlobashi tsdilobda zarmatebuli qopiliqo. Netia akhal sezonze Khevsuretis turshi moxta da Gardabnis munitsipalitetis sva akhalgazrdebtan ertad chatilis tsixe. Khalaki Mutso, Anatolis akldamebi da Pshavi moinakhula. Sakhlshi akhali megobrebit da emotsiebit dadvirtuli dabrunda gviqveba rom turis parglebshi svadasva intelektualuri da fizikuri aktivobebis tsqalobit gundur mushaobas miechvia da akhali megobrebi სხვადასხვა ინტერესების სამხედროების მიუხედავად შეგვიძინა უამრავი მეგობარი და დაგვაახლოვა და ვფიქრობ რომ ეს პროექტი არის ემსახურება ამ მიზანს რომ ჩვენ გავიცანთ ერთმანეთი, ვიცნობთ ერთმანეთს და ვაგრძელებთ ურთიერთობას. ეს პროექტი აუცილებლად შედგა და მიაღწია ყველა მიზანს, რადგან უკვე 3 წელი არსებობს და აუცილებლად ყველა ახალგაზრდას ურჩევ რომ შეავსოს ეს აპლიკაცია, მიიღოს მონაწილეობა და ყველა ორგანიზატორს უხდი დიდ მადლობას რომ მე და ჩემს მეგობრებს მოგცა შესაძლებლობა რომ ყოფილიყავით ამ პროექტის მონაწილეები. Ნინო ცნათიას მსგავსად შემოიარეს საქართველოს ფარგლებში სვანეთის ტურში მოხდა. მოლაშქრული ცხოვრება შეისწავლა მეგობრებთან ერთად საველე პირობებში ისტორიული და კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს გაეცნო. Ამბობს რომ პროექტმა შესაძლებლობა მისცა საკუთარი სამშობლოს ისტორია უფრო კარგად გაიგო. პროექტის წყალობით მისი მოტივაცია იყოს წარმატებული ახალგაზრდა გაიზარდა და მომავალში ასე გაგრძელებას გეგმავს. ეს არის დაუვიწყარი შთაბეჭდილებები და საკუთარი შესაძლებლობა გაეცნო შენი ქვეყნის გამორჩეულ ადგილებს. პროექტის მონაწილეები ახალგაზრდებს ექსკურსიებში ჩართვისკენ მოუწოდებენ. Საკმაოდ ემოციურად აღმოხტულები ჩამოვედით იქიდან. ეს პროექტი უკვე მესამე წელია ხორციელდება და ყოველთვის ვცდილობთ ახალგაზრდები რომ ჩავერთოთ და სწორედ იმის გამო რომ ძალიან კარგ ორგანიზებას უწევენ და ყოველთვის დასამახსოვრებელი არის ნებისმიერი ტური და პრეტენზია არც კი გვაქვს რომელზე მოხდებით. აქედან გამომდინარე ვთვლი რომ აბსოლუტურად ყველა ვინც კი იმყოფებოდა იმ ტურზე დადებითი ემოციებით დაბრუნდა. ჩემთვის ახალგაზრდული შემოიარა საქართველო ეს ტური ურთიერთობასთან ასოცირდება. Ძალიან ბევრ რაღაცას უნარჩვევებს ვინ ვითარებთ ადამიანები, როგორიც არის თუნდაც გუნდურად მუშაობა, ერთად რაღაცების ორგანიზება და ასე შემდეგ. Gardabnis municipalitetis meriam ახალგაზრდების აქტიური ჩართულობის გამო ტურის მასშტაბები გაზარდა. Როგორც მუნიციპალიტეტში აცხადებენ, წელს შემოიარეს საქართველოს ფარგლებში 5 სამშობლოს 10 სხვადასხვა რეგიონში 200-მდე ახალგაზრდა მიმოგზაურა. Თვალისწინებს Gardabnis მუნიციპალიტეტში მცხოვრებ ახალგაზრდებს 6-დან 29 წლამდე სრულიად უფასოდ ახალგაზრდებს ეძლევა საშუალება გაიცნონ თავიანთი ქვეყანა და ათვალიერონ ღირსშესანიშნაობები, ისტორიული, კულტურული ძეგლები, დამეგობრდნენ ერთმანეთთან და კიდევ უფრო ხალისიანად გაატარონ ეს ზაფხულის პერიოდი, რომელიც ასე ვთქვათ ძალიან ბევრისთვის ხელმიუწვდომელია, ანუ ჩვენთვის ერთ-ერთი პრიორიტეტი არის სოციალურად დაუცველი ფენა იძულებით გადაადგილებული პირები და ის ხალხი რომელიც ვერ ახერხებს მუნიციპალიტეტიდან ამ დროს დასასვენებლად გასვლას. წლევანდელი პროექტის როგორც შარშან და შარშანწინდელი შედგა გამომდინარე იქედან რომ ამ ახალგაზრდების აქტივობა იყო ძალიან დიდი. მომავალ წელსაც გეგმავთ ამ პროექტის კიდევ უფრო გაფართოებას. Gardabnis municipalitetis meria proiect shemoiare sakartvelo uko mesame tseli akhortsielebs. Proiektis mizans municipalitetis svadasva soplebidan akhalgazrdebis damegobreba, tsakhalisebis gzit mati motivatsiis amagleba da sakutari kveqnis istoriis srulfasovnat gatsnoba tsarmoadgins. Gardabnis municipalitetis tslevandeli 10 turi 18000 lari dauchda.